Ah, რატრეში ვარ. ჩამონგრეულია ყველაფერი, სახურავი არ აქვს ნახევარზე მეც. და ვარ ესეთ გაუბედურებულ დღეში. 18 ოჯახი ბორჯომის ყოფილი ინფექციური საავადმყოფოს შენობაში გაზის, წყლისა და ელექტროენერგიის გარეშე უკვე 2 წელია ცხოვრობს. გარდა ამისა დაზიანებულია შენობის კედლები და სახურავი. ფანჯრებზე კი მინების ნაცვლად პოლიეთილენის პარკებია გაკრული. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემით ცენტრალურ თუ ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. წასასვლელი სადმე როქონო და ახლა ხوار შემოვიდოდით არა თავისთავად. Да, პირობები არანაირი არ არის ახლა, დენი არ გვაქვს, წყალი არ არის. ფაქტიურად იყო ერთ დროს, მაგრამ გაპარტახდა სულ შენობა ახლა. Арц панჯარა აქვს, ჩვენაც მოახერხეთ ის გავაკეთოთ, რომ დროებით ვიყოთ ახლა. გათბობაც შეშით გვაქვს ჩვენ თვითონ ჩვენი ძალებით. მიმართეთ ჩვენს გამგეობას, გუბერნატორს, წერილობით მიმართეთ თბილისში ეკონომიკის სამინისტროს და რაც პრეზიდენტს, პრემიერს, ყველას, მაგრამ პასუხი არ ვიცით. არაფერი არ არის. იმის გამო, რომ ყოფილი ინფექციური საავადმყოფოს შენობა ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზეა, ცენტრალური ხელისუფლება გასულ წელს უნებართვოდ შეჭრილი ოჯახების გამოსახლებას და ამ შენობის დევნილებისათვის გადაცემას აპირებდა. თუმცა აქ მცხოვრებლების პროტესტის შემდეგ პროცესი შეჩერდა. უსაყვარლოდ დარჩენილები აცხადებენ, რომ შენობას არ დატოვებენ. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება მათ გამოსახლებას კიდევ დააპირებს, საქართველოს პასპორტების დახევითა და დევნილის სტატუსის მოთხოვნით იმუქრებიან. ჩვენ ახლა არა ვერ გძნობთ, რომ ყავს თავრობა და პატრონი. Თუ ეს გაგრძელდა ისე და გამოსახლება დაგვიპირეს, მე გადავხედე პირადობის მოწმობებს, გამოდის რომ პოლილებს მეტი ღმერთო კი მომკალი, კი როგორ არის დევნილებსაც უნდა დახმარება და ადგილობრივ დევნილებსაც უნდა დახმარება შეძლების დაგვარად. ჩვენს გადავხედეთ მაშინ პირადობის მოწმობებს და არც არჩევნებზე მიიღებთ მონაწილეობას და მოვითხოვთ ჩვენს პოლილის სტატუსს. რაბედიელით ყოფილი ინფექციურ საავადმყოფოს შენობაში შეჭრილ ოჯახებს ამ კითხვაზე ბორჯომის გამგეობაში გვპასუხობენ, რომ ამ ეტაპზე მათ გამოსახლება აღარ ემუქრებათ, რაც შეეხება საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას. გამგებლის მოადგილის თქმით, შენობა მუნიციპალიტეტის ბალანსზე არ არის, ამიტომ ისინი ვერც პრობლემებს მოაგვარებენ და ვერც სხვა ალტერნატიული ფართით უზრუნველყოფენ. ისეთი მოსახლეობაც ბევრი მყავს, რომელიც არ არის შეჭრილი მაგალითად, მაგრამ თუ დადგება საკითხი, რომ ფართი გაექნება მუნიციპალიტეტს და მოხდება უკვე კომისიურად ამის განხილვა და შესაბამის სარგებლობაში გადაცემა, უკვე იქ შეჭრილების გარდა ძალიან ბევრია ისეთი, რომელსაც ვთქვათ მეტად ეკუთვნის ფართი, თუ ვიდრე იმათ, ვინც იქ არიან შეჭრილები. Ასე რომ ტოლთან და განსახლების სამინისტრო დაინტერესებული იყო მაგ ფართით, მე როგორც ვიცი, მაგრამ შემდეგ უკვე ეს ადამიანურ წინააღმდეგობიდან გამომდინარე დროებით, ასე ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე დარჩა ეს შენობა. ინფექციურ საავადმყოფოში უკანონოდ შეჭრილი მოსახლეობის პრობლემით რეგიონში მყოფი თავისუფალი დემოკრატების ლიდერებიც დაინტერესდნენ. პარლამენტის წევრი ირაკლი ჩიქოვანი სამხრეთის კარიბჭესთან აცხადებს, რომ 18 ოჯახის პრობლემას დეტალურად გაეცნო და საკითხს პარლამენტში დააყენებს. როდესაც წყალი არის პრაქტიკულად მათ ეზოშივე არსებობს ელექტროენერგიის უახლოესი წყარო, საბოლოო ჯამში ეს ადამიანები 21 საუკუნეში ცხოვრობენ ელექტროენერგიასა და წყლის გარეშე. ბორჯომის ყოფილ ინფექციური საავადმყოფოს შენობაში ის ოჯახები ცხოვრობენ, ვისაც იპოთეკით დატვირთული ბინები ბანკმა წაართვა. ასევე აქ ცხოვრობენ მეწყერისაგან დაზარალებულები და ისინიც, ვისაც სახლკარი ხანძარმა გაუნადგურა. ყველა მათგანი ბორჯომის მუნიციპალიტეტის მკვიდრია. დაინტერესდება თუ არა ცენტრალური ხელისუფლება 18 ოჯახის ბედით, რომლებიც 2 წელია დახმარებას უშედეგოდ ითხოვენ, ამას მომავალი გუჩვენებს. ადგილობრივებს იმედი აქვთ, რომ მათი ხმა ადრესატამდე ამჯერად მაინც მიაღწევს. Thank you.